მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო ესეთი ვიდეო. ერთ-ერთ წინა ვიდეოში IP Royal Phones ვიდეო იყო. დამიწერა ერთ-ერთმა ჩემმა გამომწერმა, რომ თუ შეგიძლიაო აქედან ფულის გამოტანა, თუ გამოგიტანიაო, როდესმეო IP Royal Phones-დან ერთხელ გამოვიტანე და ეხა ამიტომ მაქვს დარჩენილი 3 და 99 და როცა ეს $5-ზეა, ანუ როდესაც შემეძლება მინიმალური რაოდენობის გამოტანა, ვიდეოს გადავიღებ, რომ ფული გამომოქვს აქედანაც. რაც ალბათ იქნება შემდეგ შაბათ-კვირას რაღაცა ეგრე, იმიტომ რომ აქედან შედარებით მალე გამოვიმუშავება ფული. ვინც არის honeygain რა არის, ეს აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ გამოიწეროთ ტელეფონზე და კომპიუტერზე და ანუ აქედან passive income-ს გამოვიმუშავოთ. ანუ passive income რა არის? ჩართული გაქვთ და ფული თავისით გენერირდება. on ინტერნეტი ჭირდება და თუ დეტალები და რაღაცები გაინტერესებთ, ჩემი honeygain-ის ვიდეოს აღწერაში დავტოვებ. კიდე სანამ ვიდეოს დავიწყეთ, მეგობრებო და გავაგზავნებთ გაჩვენებთ როგორ შეიძლება ამის გამოტანა. მინდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეოები. ამ ბოლო დროს მოგვიმატა გამომწერების შედარებით. აი ესე არის მეგობრებო, 1000 ნახვას ავწვდით, რაც ძალიან მაგარია. 24 გამომწერი დამემატა ბოლო თვეში, რისაც უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. და რავი, გამოიწერეთ არხი და ასე შემდეგ. და კიდე მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი მუსიკის არხი, რომელიც აღწერაში იქნება ასევე. ხო რა, ჩემი სიმღერები აქ დევს, არავინ არ უსმენს და თუ გაინტერესებთ როგორი არის, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. კარგი, მოდი ახლა გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება, ხო? დავაწვეთ, ანუ აქ რამდენიმენაირად შეგიძლიათ რომ გამოვიტანოთ, მაგალითად აი request payout, ხო? ეხლა დამატეს ეს რაღაცა, მაგრამ არ ვიცი რა არის და თლად სანდო არ არის, იმიტომ რომ დაუტესტავე და YouTube-ზე არ ვინახავს, ასე რომ ანუ მე მინდა გამოვიტანო დღეს ბიტკოინში, მაგრამ ანუ მოდი PayPal-ი ნახოთ უბრალოდ. ხო, ანუ აქედან დავწევთ request payout და მე მივუთითებ ალბათ email-ს PayPal-ის, მაგრამ მე ეს არ მინდა, მე მინდა გატანა ბიტკოინში და გაჩვენებთ მარტივად როგორ უნდა ქნათ. აი ბიტკოინი transaction fee, ანუ გამოტანის საფასური არის 7%, ну 27% რა გამოდის. $1 და 40 ალბათ, ხო რაღაცა ეგრე, მაგრამ არა უშავს. დავაწევით continuous და უყურე, ეხლა ეს რა არის. აქ უნდა ჩავწეროთ ჩვენი ბიტკოინის მისამართი და ეხლა ეს როგორ შეიძლება რომ ავიღოთ და აქ ჩავწეროთ. არსებობს უამრავი wallet-ი ბიტკოინის გამოსატანად, კრიპტოვალუტების შესანახად. აი მაგალითად აქ დავუმატებიათ კიდე ეს რაღაცა, მაგრამ არ ვიცი ზუსტად რა არის და ამას თავი დავანებოთ, მოდი. მაგრამ მე მინდა ეხლა გაჩვენოთ Binance-ი. ნუ Binance-ზე მე კაი ხანი უკვე ვარ, სადღაც რავი. ადრე Ethereum მქონდა, ეხლა პატარა ისენი მაქვს coin-ები ძირითადად, დიდი არაფერი. და აქ ვინახავ ჩემს მთელ ფულს, რაც მაქვს, ამას არ გაჩვენებთ აქ რამდენიან, აი აქ ანუ ამას დავწევით overview-ში, როდესაც გადახვალთ აქ თქვენ ბალანსს აჩვენებს. Binance არის სანდო, იმიტომ რომ ყველაზე დიდი online ბანკი არის, ესე რომ ვთქვათ, რაც არსებობს დედამიწაზე. აქ შეგიძლიათ ტრეიდი, შენახვა, მის გამომუშავება, როგორ პროცენტების გამომუშავება, რაზეც მე მინდა რომ ვიდეოები გადავიღოთ თუ და გაინტერესებთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ეხლა ანუ აქ როგორ შეიძლება ბიტკოინის გადმოტანა თვითონ, ხო? ანუ როდესაც Binance-ზე დარეგისტრირდებით, თუ არ გაქვთ, ან რაცა გაქვთ, არ ვიცი, ჩემ ლინკს აღწერაში დავტოვებ და შეგიძლიათ იქიდან იმას. აი ესეთ იმას იზამს, რა ქვია, მოგიგდებთ, აქ მოგიწევთ თქვენი ვერიფიკაციის გავლა და ანუ იმის ჩვენება, რა ქვია, ID კარტის ჩვენება, ანუ პასპორტის სურათის გადაღება და რაღაც ეგეთები. მე როცა დარეგისტრირდებით უკვე ესეთ იმას ამოგიგდებთ, დავწევით ანუ wallets და overview. და გაჩვენებთ აქ ახლა რამდენი ფული გაქვთ და რაღაცეები, ხო? ნუ ჩემთან დავალული არის, იმიტომ რომ აი ეს დავწევით და გამოჩნდება თუ რამე გაინტერესებთ მე. ერთხელ უკვე აი დავადეპოზიტი აქ, ოღონდ ცოტა რაღაც 60 ცენტი იყო ბიტკოინის, რომელიც კრიპტოდაბიდან გამოვიმუშავე. აი აქ დავწევით დეპოზიტს, ხო? აქ ამოგიდებთ ორ ფანჯარას, ეს არის დეპოზიტ, კრიპტო დეპოზიტ, ანუ კრიპტო, ბიტკოინ რაღაც, ეთერიუმ და რაღაცები და fiat deposit. Fiat-ები არის $1 და ანუ ესე ვთქვათ რა, ეს ფული. ჩვენ ახლა დაგჭირდება კრიპტო დეპოზიტი. და ესეთი რაღაცა არის. აი select coin, ხო? აი აქ იმაზამთ select coin, bitcoin.
და network-ი, ანუ smart chain-ები არის, ანუ chain-ები არსებობს რამდენიმე, ანუ რავი, Ethereum-ის, Binance chain-ი და ასე შემდეგ, კიდე რაღაც pancake swap-ების რაღაცები, მაგრამ ანუ ჩვენ ახლა უნდა ავირჩიოთ იმის chain-ი, რა coins-ს ვრიცხავთ. მაგალითად, ჩვენ ახლა დაგვჭირდება Binance კიდე ბიტკოინი, რომ გადმოგვერიცხა მაგალითად BNB coin-ი, BNB chain-ს ჩავაგდებით და ასე შემდეგ რა. ესე იგი, ბიტკოინს დავაწვევით. ბიტკოინს დავაწვევით და აი ეს უნდა დააკოპიროთ, მეგობრებო. დავაკოპიროთ, მოდი, ანუ აქედანაც შეგიძლიათ, მაგრამ აქედან მირჩევნია. და აი აქ უნდა ჩავწეროთ. ანუ ეს არის ჩვენი ბიტკოინის მისამართი. მოდი კიდე ერთხელ უცბად გაჩვენებთ, ანუ overview შევალთ თავარი იმიდან. მე დავაწვევით deposits, crypto deposit და აი აქედან უკვე ბიტკოინი და network ბიტკოინი. აი ეს. აი ამას ვაკოპირებთ. და აი აქ ვაპეისტებთ. ხო, და confirm payout. email-ს გამოგზავნოთ ვერიფიკაციის კოდიო. ეხლა ამ email-დან კოდს ავიღოთ, აქ ჩავწერ და ვსიო იქნება. ეს მარტივად შევალთ email-ზე. აი მართლაც გამომიგზავნეს. დავაკოპირებთ ამას და ჩავუშვებთ აი აქ. ეხლა შემოწოთ ხო სწორია 818257 8257. კი ბატონო. ეს არის ესე. The equivalent of $20.50 in Bitcoin will be sent in 5 business days. ანუ 5 business დღეშიო გამოგიგზავნება თქვენ $20.15 ტოლი ბიტკოინი იმაზეა. სადაც მიუთითეთ. დავწევით OK-ს და ეგ არის. აქედან გაიტანა და 5 დღეში ან რამდენიმე დღეშიც იზამს ამას. გავაგზავნე ვიდეოს გადაღებას და გეტყვით აუცილებლად რამდენი დღეც დაჭირდა გამოტანას. შეხვედრამდე. ხო, ესე იგი მეგობრებო, ვაგრძელებთ ამ ვიდეოს გადაღებას. დაახლოებით 10 დღის შემდეგ, იმიტომ რომ არ ვიყავი სახლში რაღაც და მომიწია გარეთ გასვლა რამდენიმე დღით და მოკლედ ეს სამწუხაროდ ვერ დავამთავრე ეს ვიდეო. წინა ვიდეოში ნახეთ, რომ ჩამერიცხა ის რამდენიც იყო არ მახსოვს ზუსტად კრიპტოდაბიდან და უკვე რავი თითქმის მეორეჯერაც გამოვიტან ეხა, რაც საკმაოდ კარგი არის. ნუ honeygain-ზე უკვე ვარ $1-ზე და ეს არის რეფერალების დამსახურებით ეხა მომიმატა ამ ბოლოს გავარდა honeygain-ის ვიდეო რატომღაც და ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადავიხადოთ და ვიღაცები წერდნენ კომენტარებში თუ შეიძლება გვითხრა როგორ გამოვიმუშაოთ თავის მეტიო. ამაზე აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს და მაქსიმუმ ხვალ დაიდება ამის ვიდეოც ასე რომ დაელოდეთ. და ეხა მოდი ნახოთ რა ხდება, ხო? ნუ ეს Binance არის, თუ არის რა არის ყველაზე დიდი ესე ვთქვათ ბანკი არის, ონლაინ ბანკი, სადაც ვინახავთ თელ ჩემ კრიპტოს, უბრალოდ ეხლა განახებთ. აი ეს არის ხო, აი ეს არის 21-ში რომ მოვიდა იმისი კრიპტოტაბის რაღაც კრიპტოტაბის ისა კრიპტოტაბის სადღაც $2-მდე რო იყო ეგ. და ეხა ეს არის იმის რა ქვია honeygain-ის $20 და 15 ცენტი, მაგრამ რაღაცა fee აქვს, ანუ გადასახადი მიაქვს იმას გადასახადი მიაქვს honeygain-ს ბიტკოინის გადახდაში 7% და PayPal-ზე გადატანაში 14% და ამიტომ ბიტკოინში გამოვიტანე და თან ბიტკოინი ჯობია ბევრად. ბიტკოინიდან მერიცხა აი აქ screenshot მოვიდა ტელეფონზე, ეს იყო როდის იყო არ მახსოვს. როდის იყო ეს არ მახსოვს. აი hey there big shot, congratulations the non-6 BTC on your event and the requested has been successfully sent to the BTC wallet address you specified. და ანუ ეს იმეილი მომივიდა და ჩამერიცხა სად როდის აქ ეწერა წეღან. ჩამერიცხა 25-ში. ანუ იქ ეწერა ვიდეოში მე მგონი ახლა აღარ მახსოვს, აღარ მინახავს 1-2 დღეა. პირველ ნაწილში მგონი რომ რაღაც 1-2 დღეში მოვიდოდა და მოვიდა სადღაც როდის დავიწყე მაგის გამოტანა რა დღე იყო აღარ მახსოვს, მაგრამ იყო მე მგონი 19 თუ 17 და ნუ ერთ დღეზე დიდი ხანი მოვიდა და ნუ ამის არ უნდა შეგვეშინდეს მეგობრებო, ანუ თუ რაღაცა მე
მივწერთ, რომ შეგვიძლია მივწეროთ იმას, რა ქვია. ანუ აი აქ აქვთ communities რა, ანუ Facebook-იც აქვს, Twitter-ი, Instagram-ი, Reddit-ი და Discord-ი, ანუ ესენი და აქ შეგვიძლია მივწეროთ და მე იმას იზამენ, რა ქვია, ალბათ გაასწორებ იმას, თუ ესეთი რაღაც მოგივიდეთ, რომ ფული გადმოგერიცხათ და კი არა, ფულის გამოტანა საჭიროა და არ მოგივიდეთ. ნუ მეგობრებო, ამით დავამთავრებ. მე როგორც თქვი წეგან, ხვალ მინდა რომ გავაკეთო ესეთი ვიდეო თუ როგორ გამოვიმუშაოთ უფრო მეტი ამ honeygain-ზე. რაღაცები გავიგე, რამდენიმე თვის წინ, სწორედ ამის მიერ დავიწყე იმაზე მეტის გამომუშავება, ვიდრე აქამდე ვიმუშავებდი და რა ვიცი, დაელოდეთ ამ ვიდეოს აუცილებლად. ჩემი მუსიკის ლინკს აღწერაში დავტოვებ, უკვე ბევრი ვიდეო ამას ვიძახი და თუ დაგაინტერესებთ გადაიდეთ და ნახეთ. შემდეგ შეხვედრამდე მეგობრებო.